საღამოშვიდობის აღმალოთ რომ გვიყურებთ. დასაწყისში მოკლე რემარკა ძველი ანეკდოტების თანხლებით. ოცი-ოცდახუთი წლის წინ მოდაში იყო ანეკდოტი გამოცანები, რომლებსაც უცნაური კითხვისა და აბსურდული პასუხის ფორმა ჰქონდათ. ვისაც ის დრო ახსოვს, ეს იუმორისტული ფენომენი შემოხსოვრება. რატომ აქვს ბეჰემოთ წითელი თვალები? იმიტომ რომ პომიდრებში კარგად დაიმალოს. რატომ არავის უნახავს პომიდრებში დამალული ბეჰემოთი? იმიტომ რომ კარგად იმალება. და ასე შემდეგ. იმავის სერიაში შედიოდა კითხვა: წითელია თუხთუხებს და კედელზე კიდია, რა არის? პასუხი ამ შემთხვევაშიც ბეჰემოთზე არანაკლებ ორიგინალური იყო: მოტოციკლები. უაზრო პასუხი დამატებით კითხვას ითხოვდა: რატომ კიდია მოტოციკლეტი კედელზე? და აქ პასუხი სულიერ ლოგიკურია: ჩემია და სადაც მინდა იქ დავკიდებ. აბსურდული გამოცანები სახელმწიფო აუდიტის დღევანდელმა განცხადებამ გამახსენა. 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა, ბიძინა ივანიშვილმა და კახი კალაძემ, კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ბიძინა ივანიშვილმა გაანაღდა 5.542.125 ლარი, ხოლო კალაძემ 3.388.992 ლარი. ბიძინა ივანიშვილს და კახი კალაძეს გაეგზავნა წერილი, რათა წარმოედგინა დოკუმენტალურად დადასტურებული ინფორმაცია ამ თანხებით განხორციელებული საქმიანობისა და გაწეული ხარჯების შესახებ, რაზეც დაუსაბუთებელი უარი განაცხადეს. პოლიტიკური დაფინანსების გამჭვირვალობის მიზნებიდან გამომდინარე, გაცხადებული საარჩევნო მიზნების მქონე ორივე ფიზიკურ პირს მიეცა წინადადება დანიშნულების გარეშე ნაღდი ფულის სახით გატანილი სოლიდური თანხები დააბრუნონ საკუთარ პირად ანგარიშებზე. რთული სათქმელია, რა უხნეს ამდენ ფულს ივანიშვილმა და კალაძემ. შესაძლო არც დაუხარჯავთ და ზალაში, სერვანჩი, გორკასა და მადონას სერვიზებს შორის პირამიდად დადებს. თავისია და რასაც უნდა იმას უზამენ. ეს იყო რემარკა ამავე თემაზე მატრიცაში ეკონომისტი რეზო სატევარიშვილ. საღამოშვიდობისა რეზო, სულ ცოტა ხნის წინ საუბრობდით ჩვენ რაღაც ახალ ფინანსურ კანონმდებლობაზე და ეხლა ესეთი წერილი. როგორ წერია, დანიშნულების მითითების გარეშე თანხის გატანა ანგარიშიდან. რას ნიშნავს? როდესაც საბანკიდან გამოგაქვს ფული, უნდა დაწერო რაში უნდა დახარჯო. ესეთი რამე არსებობს. ორი ძმა მართალი გითხრა, ბანკიდან ფული ძალიან ხშირად ბანკომატიდან გამომაქვს ხოლმე უკვე და ის როგორც წესი არანაირი დანიშნულებას არ ითხოვს და ტრადიციულად ძალიან იშვიათია შემთხვევა, როდესაც რაიმე ესეთი განსაკუთრებული რეგულაცია არსებობს. მე უფრო მეტად ინტერესებს ეს რეკომენდაციის ნაწილი, როდესაც მიეცათ რეკომენდაცია დააბრუნონ ეს თანხა უკან. ხოლ შეიძლება ითქვას, რომ ისიც რა ესეც საეჭოა და მოდით კიდე ერთხელ მიეცათ რეკომენდაცია, ისევ გაიტანონ ეს თანხა, მერე ისევ უკან შემოიტანონ და ასე შემდეგ. რას თქმა უნდა, არც არაფერი არ არის იურიდიული, რა მოხდება თუ არ შეიტანე უკან. ხო, რა შეიძლება მოხდეს ამ შემთხვევაში? დააჯარიმებენ 50 მილიონით ბიზნესმენს. არ ვიცი, ეს მართლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მე რამდენადაც დღეს იურისტებსაც უსმინე და ახლა ჩემი ცოდნა ნამდვილად არის საკმარისი ამაში, მაგრამ მაინც ცოტა მეც გამეგება რაღაც. მსგავსი რამე ტიპის ჩანაწერი კანონმდებლობაში, რომ თუ მათ ეს არ გააკეთეს, რა მოხდება? არ ვიცი, ახლა ამ შემთხვევაში მე მახსენდება კიდე ერთი ანეკდოტური სიტუაცია. ჩვენ გვახსოვს დაჭერილი ერთ-ერთი პოლიტიკური მოღვაწე, რომელიც დააპატიმრეს ტერორიზმის ინტელექტუალური მხარდაჭერისთვის. იყო ასეთი მუხლი არ არსებობდა, მაგრამ ამ მუხლით ადამიანი იყო დაჭერილი. ანუ მე არ გამიკვირდება რა მსგავსი ამ შემთხვევაშიც რომ მოხდეს, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ახლა დღეს ეს არის მართლა სახალისო რაღაც განაცხადი გაკეთებული, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური ურჩევს ადამიანებს, რაც არ უნდა პოლიტიკურად აქტიურები იყვნენ, ისინი როდის გამოიტანოს და როდის შეიტანოს საკუთარ ანგარიშებზე თანხა? ნუ ახლა ზოგადად რა წარმონაქმნია სახელმწიფო აუდიტი? რა გახდა ეს ორგანიზაცია? რა ფუნქციები მიიღო? სახელმწიფო აუდიტის უკვე აკონტროლებს იმას, რაში ვხარჯავთ ფულს. ძალიან ბევრი ფუნქცია ჰქონდა მანამდე, სანამ ამა შეიძლება და ყველაფერს თავი დავანებოთ, მას ემალება საბიუჯეტო სახსრების კონტროლი. თუმცა დღეს აღარავის აღარ ახსოვს საბიუჯეტო სახსრების კონტროლის თვალსაზრისით, რას აკეთებს სახელმწიფო აუდიტის სამსახური ყოფილი კონტროლის ბალანსი. მე ვნახე 2011 წელს მათ მიერ გაწეული მუშაობის ანგარიში, სადაც ისინი თავს იწონებენ, რომ ერთ დახარჯულ ლარზე, რაც სახელმწიფო ბიუჯეტმა დახარჯა კონტროლის ბალანსაზე, კონტროლის ბალანსი უკვე სახით მოიტანა 5 ლარი და 75 თეთრი. ანუ 10 მილიონი თუ დახარჯეს კონტროლის პალატის ბიუჯეტის სახით ბიუჯეტიდან, ბიუჯეტში მათ მიაქციეს 57 მილიონი ლარი. ნუ ამ თავმოწონებით თუ ვიარეთ, ახლა შეიძლება დღეს გაცილებით მეტად მოწოს კონტროლის პალატას თავი, მითუმეტეს რომ იმ ხელა ჯარიმები დააკისრა ცალკეულ ადამიანებს და მისი ჯარიმების საფუძველზე ყველაფერს თავი დავანებოთ, უკვე იმდენი ადამიანი სახლიდანაც გამოიყარა, რომ შესაძლოა მათი საქმიანობის სახე სწორედ ეს გახდა დღეს. და არა ის, რაც რეალურად ყოველთვის იყო, რომ მათ აკონტროლონ
ფინანსური სახსრების მოძრაობა სახელმწიფო სექტორში უპირველესად და არ ზდიონ ცალკეულ ადამიანებს იმის დასადგენად, რამდენი გამოიტანეს თანხი ანგარიშიდან, რამდენი შეიტანეს და წარმოადგენენ თუ არა ჩეკებს იმისა ამ თანხით ფეხსაცმელი იყიდეს. ტანსაცმელი მზეს უმზირა თუ რაიმე უფრო სერიოზულად. ამ განცხადებაში არაფერი არის ნათქვამი ბიძინაიონიშვილის მეუღლეზე, თუმცა მისმა ადვოკატმა გაავრცელა ეს ინფორმაცია, რომ ბიძინაიონიშვილმა მიიღო წერილი იმავე აუდიტის სამსახურიდან, სადაც მას რეკომენდაცია ეძლევა, რეკომენდაცია მისცეს საკუთარ ცოლს, რომ მან საკუთარი ანგარიშიდან გამოტანილი თანხა დააბრუნოს. ხო, მე არ ვიცი მართალი ხოთ რამდენი სრულწლოვანი ოჯახის წევრი ან ნათესავი ყავს ივანიშვილს, რომელსაც შეიძლება ასევე ჰქონდეთ საკუთარი ანგარიშები და თანხებს ამოძრავებდნენ საკუთარი ანგარიშიდან, ხან გამოქონდეთ, ხან შექონდეთ და არ უთითებდნენ რაში ჭირდებათ ეს თანხა. ხა მე ძალიან გამიჭირდება მაგალითად ვიმეორე რომ მკითხოს ორი კვირის წინ თანხა რო გამოვიტანე კონკრეტულად რაში დავხარჯე. ხა ლითუმეტეს თუ ამხელა თანხები არის ამოძრავები ახლა. ნუ თანხის ოდენობა ხო არის წევს ამ რაღაც ხო არის? მე ხა თანხები განგაუნდი მართლა ხო არსებობს რაღაც რეგულაციები რაში ჭირდება ადამიანს 5 მილიონი ლარი ქეშის სახით. Ну вот я всё вткват их мне ту сторат махсус да намдилат сторат махсус лапаракия რომ 2012 წლის განმავლობაში ანუ ძალიან მარტივად გამრილ 7 თვეს ეხება ეს ხო დაახლოებით ახლა რო გადავთვალოთ 700000 800000 ლარი გამოდის ივანიშვილის შემთხვევაში ცოტა უფრო ნაკლები 500000-მდე თვეში კახიკალაძის შემთხვევაში ახლა მე არ მგონია რომ ადამიანებს არ მიუძლებოდეთ ხელი თუნდაც სიტყვა და საქმეზე სადაც შეიძლება ნახოთ თბილისში ბინაც კი შეიძლება ღირდეს 1 მილიონი დოლარი არა მხოლოდ ლარი ხო შეიძლება რაღაც ზვირადღირებული მანქანა ღირდეს შეიძლება ადამიანი უბრალოდ ხარჯავდე ამაში ახლა თბილისში არის რესტორნები მაგალითად სადაც შეგილია ისაუბროს მოათლარა და შეგილია სადაც ისაუბროს მოათასლარა. ეხა ეს გემოვნების საკითხია, რომ ადამიანი როგორ დახარჯავს თავის თანხას, მაგრამ ამის მიხედვით ახლა იმის კონტროლი რომ შენ ამ თვეში მეტი გამოიტანე, იმ თვეში ნაკლები გამოიტანე და მოდი წარმომიდგინე ქვითრები შენ ეს თანხები რაში დახარჯე ან დახარჯე თუ არა. ძალიან მარტივია მე შენ რემარკას გამოვეხმაურებ, იქნებ სულაც არ დავხარჯე მართლა და მაქვს ეს გადაულახავი სურვილი რომ ქეშთან აი ცოცხალი სახით თან კონდეს შეხება და უცბად გამოვიტანე და სახში დავდე, ხო აი რა რეგულაცია არსებობს ამის წინააღმდეგ? ჩემი თანხა მე რო ანგარიშთან გამოვიტანო და სახში დავდო. ხვალ რო გადავიღო სურათი და აი ივანიშვილმა რო გადაიღოს ეს სურათი, რომ 5 მილიონი უდევს სახში უძრავად და გააგზავნო. შემდეგი რეკომენდაცია რა იქნება? რო ეს დააბრუნოს ბანკში, მე იქ გადავიღონ სურათი და ის გამოაქვეყნონ თუ რა უნდა იყოს. აი ვერ ხვდები ეს მართლა აღარანაირი იურიდიულზე აღარ არის ლაპარაკი. ლოგიკა ელემენტარული ლოგიკის ჩარჩოებს ის აღარჯდება, რომ ადამიანებს სახელმწიფო აუდიტის სამსახური აძლევდეს რეკომენდაციას იმაზე, როდის გამოიტანოს, როდის შეიტანოს და რა ლოგიკით ამოძრავოს თანხები საკუთარი ანგარიშიდან საკუთარ ანგარიშზე ჯიბეში პირიქით ნებისმიერი გლობალურად თუ შევხედავთ ამ საკითხს ახლა ეს თვითონ ეს კონკრეტული მაგალითი შესაძლოა სასაცილო მართლა ხო მაგრამ გლობალურად თუ შევხედავთ ეს არ არის პირველი მერცხალი ესე ვთქვათ იმის მანიშნებელი რომ სახელმწიფოში მიდის ეს ტოტალური კონტროლი სახელმწიფო ხდებით ხო განსაკუთრებით ფინანსებს ეთყობა ეს კი კი რასაკვირველია ასე ახლა მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ რომ როდესაც მსგავსი ტიპის რეგულაციები შემოდის მითუმეტეს როდესაც ძალიან რთულია განსაზღვროს სადღადის ზღვარი რა არის მაგალითად განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხა და რა არის განსაკუთრებით მცირე ოდენობით თანხა აი ხვალ იგივე სხვა პოლიტიკასთან დაკავშირებულობა ან სულაც დაუკავშირებელ მე გაგახსენებ იგივე Global TV-ის პარტნიორის შემთხვევა სულ ერთი ისე იყო როდესაც ადამიანმა თავისი ანგარიშიდან რაღაცა გაიტანა და რატო არ ჩაწერა დეკლარაციაში რას უპირებდა ამ ფულს სწორედ ასე ანუ ეს უკვე ცნობილი იყო რომ ესე წავიდა და რომ სწორედ ასეთი შემთხვევა იყო ახლა მე არ ვიცი ყველა მოვისმენთ ინფორმაცია იმის თაობაზე როგორ დაყადაღდნენ პროგრედ ბანკის კლიენტები და რამდენიმე 1000 ადამიანზე ელაპარაკი მხოლოდ იმიტომ რომ ზოგიერთ ამადგანმა თითოლარი შესწირა ქართულოცნებას ხო დაუშვით ხა ამ ადამიანებს რომ თითოლარი შეწიროზე შეიძლება დააყადღო ხვალ საკუთარი ანგარიშიდან 5 ლარი რო გამოიტან შეიძლება ამაზეც მოედაო რომ ის პოლიტიკურად ანგაჟირებულია და წარმოადგენს ამ 5 ლარის დამადასტურებელი ხარჯების არ ვიცი ქვითარი იქნება თუ მოწმეები მოიყვანოს ხო აი ძალიან რთულია მართლა ამ ზღვარის გავლება 5 მილიონი გავიგე რომ ეჭვი გამოიწვია ვიღაცაში იმის მიუხედავად რომ არ ვიცი ახლა თელმა მსოფლიომ მიცის რომ ბიზნეი ივანიშვილის ქონება ბევრ 5 მილიონისგან შედგება ხო იგივე კახიკალაძის 5 მილიონი ლიონს აბსოლუტურად 3 მილიონს აბსოლუტურად დასაბუთებული ქონება ის წლების განმავლობაში თამაშობდა საერთაშორისო ერთეწამყვან კლუბში ევროპის და ხელფასის ოდენობით გაცილებით მეტი თანხა ჰქონდა თვიური შემოსავალი ხო მაგრამ დაუშვათ
ხვალ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩათვალა რომ 1000 ლარზე მეც ვინც გამოიტანს ეს მაგალითი არის ხო ქართულ ბანკის თანამშრომლებთან დაკავშირებით ადამიანს აქვს შემოწირულობა 100 ლარი აქვს შემოწირულობა 200 ლარი შემდეგ აქვს მართალია დიდი 30000-ამდე თუ 35000-ამდე მე მართალია სამივე თანხა დაუსაბუთებელ შეწირულობად არის მე კიდე უფრო მეტად მახსენდება მაგალითი როდესაც საქართველოს ერთ-ერთი ყოფილი ელჩი არის დაჯარიმებული და მას სახელიც გაუყიდეს ანუ რეალურად აღმოჩნდა რომ მან განახორციელა შენაწირი იმოდენობით რასაც შეადგენდა მითი ეთვენახევრის ხელფასი ელჩატ მუშაობის პერიოდში ანუ დაუსაბუთებელი აღმოჩნდა ის რომ ადამიანი რომელიც წლების განმავლობაში ელჩატ მუშაობდა და იღებდა საკმაოდ მაღალ ხელფასს თურმე ვერ შეძლებდა თვენახევრის ხელფასის გადადებას ზუსტად კონტროლის პალატის აუდიტისათვის რას იღებს ჩვენი ელჩი და სასაკურველია თურმე თვენახევრის ხელფასს ვერ გადადებდა იმისთვის რომ ვიღაცას რაღაც თანხა შეწიროს თავისი შეხედულების სამებრ ხო ანუ აქ ლაპარაკი აღარ არის ამიტომ ამბობ რაღაც სიდიდეებზე აქ ლაპარაკი არ არის ლოგიკაზე აქ ლაპარაკი არის რაღაცა ესეთ ერთიან კამპანიური ხასიათის აქტივობებზე, რომლებიც მოწოდებულია სწორედ იმისთვის, როგორც ჩანს, რომ მაქსიმალურად ყველა შესაძლო შეუძლებელი ლოგიკური, არალოგიკური, სერიოზული თუ სასაცილო არგუმენტით, გარემოებით და ინსტრუმენტით მოხდეს ფულადი ნაკადების მაქსიმალურად გაკონტროლება, განურჩევლად იმისა, ეს ნაკადი დიდია, პატარა, ვის ხელში გადის და რეალურად რა საქმეს ხმარდება. პრინციპში ფულადი ნაკადების კონტროლი ის არ არის ხო ჩვენი სახელმწიფოს მოგონილი, ხო ეს განსაკუთრებით გუნდი საერთაშორისო კანონმდებლობას გადავწყვეტ ამ თვალსაზრისით. ხო, მაგალითად, ამერიკაში ვთქვათ, 10000 დოლარზე მეტი თანხის შეტანა ანგარიშზე იწვევს კითხვას მისი დასაბუთების შესახებ. ხო, არის ეს რაღაც ანტიტერორისტული, ანტინარკომანული, ასე შემდეგ კანონმდებლობა. პოლიციის გარეთხვის და ასე შემდეგ. თუმცა, აი ბანკიდან გამოტანის შემთხვევაში რამდენად შეიძლება იყოს აი ეს? საქართველოსიც 30000 ლარზე მეტი ტრანზაქცია თუ ხორციელდება, გნებავთ ერთი ან გნებავთ დაშლილი სახით დროის მოკლე პერიოდში, ის ავტომატურად ხდება მონიტორინგში და იმის წარმომავლობის შესწავლა ხდება. ანუ ეს რეგულაციები საქართველოსში წარსულოს, თუმცა მე კიდე ერთხელ ვთქვი, როდესაც თანგარიშზე გაქვს თანხა, რომელიც ისე მოვიდა შენანგარიშამდე და ისე დაждდა, რომ არავითარი შეკითხვა არ გამოუწევია, ხო? იქ უკვე ლაპარაკი ძალიან რთულია, რომ ვინმე შეიძლება გედაოს იმაზე, რატო გაიტანე ეს თანხა, გინდა ერთიანად, გინდა ცალ-ცალკე. ხო, მე მაინტერესებს აი 5 მილიონი ლარი, რომელიც ბატონმა ივანიშვილმა როგორც აღმოჩნდა 7 თვეში გამოიტანა, ხო? რო გამოიტანა ერთ დღეში, რა მოხდებოდა? რო გამოიტანა 3 წლის განმავლობაში თანაბრად გაწერილი, რა მოხდებოდა, ხო? არც არაფერი, სხვა უბარ არის, ეს მისი თანხა, ეს მისი პირადი სარგები, მისი პირადი ქონება, რომელსაც ის განგარგავს თავისი შეხედულებისამებრ. თუ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს აქვს რაიმე ინფორმაცია რომ მან ეს თანხა გამოიტანა და რამე უკანონოს მოახმარა, ეს სხვა საკითხია, ეს ძიებისაგანია და შესაბამისი ორგანოები არსებობს. ეს არ მიჩვენება, რომ ბოლო ხანებში ჩვენ მივიღეთ ძალიან საინტერესო სიტუაცია და აი ეს აუდიტით კონტროლის პალატა როგორც ქვია, ეს არის ამ სიტუაციის, ესე ვთქვათ, წარმართველი და შემქმნელიც კი. ადამიანებს უწევს თავის მართლება. ანუ ზოგადად ვთქვათ, ესეთი სახელმწიფო უწყებების დანიშნულება არის, ხო, რაღაცა გამოარკვიოს და თუ იმ შემთხვევაში თუ არსებობს ბრალიულობა, ბრალი წაგიყენოს. მაგრამ ჩვენ შევცვალეთ ეს პრეზუმფცია, ასე ვთქვათ, და ეხლა გადავიდეთ სხვა სისტემაში, როდესაც მე უნდა ვამტკიცო, რომ აქლემი არა ვარ. კი, ეს ძალიან ისეთი ბუნებრივი სურათი გახდა უკვე ბოლო პერიოდის განმავლობაში, მით უფრო თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რეალურად ამ რეალობის შესაქმნელად არანაირი, ასე ვთქვათ, კანონ დარღვევაზე უკან დახევაც კი არ მომხდარა. წინასაუბრისას ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ იგივე საბანკო საიდუმლოების ცნება, როგორ კონტროლის პალატას და ეროვნულ ბანკს შორის ერთი ფარატინა მემორანდუმით აბსოლუტურად გაუქმდა ქვეყანაში. ანუ აღარ არის საჭირო იმისათვის, რომ შესაძლებელი მაგალითია, რა საიდან გაიგო კონტროლის პალატამ, რა გამოიტანა თავისი თანხა. ნუ ის მყისიერად იღებს ინფორმაციას ამის თაობაზე, სწორედ ამ მემორანდუმის მეშვეობით და იქ პრაქტიკულად თლიანად არის გაუქმებული სასამართლოს როლი, რომელიც კანონმდებლობაში განსაზღვრულია. არავის ქონების, ფინანსების, ტრანზაქციების შესახებ ინფორმაცია დღეს იგივე ეროვნული ბანკის შესახებ კანონში არსებული ჩანაწერით, რომელიც ორგანული კანონია, არავის არ შეუძლია ამაზე ხელი მიუწვდებოდეს სასამართლოს გადაწყვეტილების, სასამართლოს სანქციის გარეშე. მაგრამ აი იგივე ერთი კიდე ერთხელ გავიმეორებ, ფარატინა მემორანდუმი დღეს ყველა ის ტრანზაქცია, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და მართალი გითხრა, მე ძალიან როგორც ხვდები, ფართო ჩამონათვალი და ფართო კრიტერიუმები არსებობს იმის, რომ მიგვაკუთვნონ და არ მიგვაკუთვნონ პოლიტიკურად აქტიურ პირებს. ამ ლოგიკით ყველა შეუძლია ძალიან მარტივად ხელი მიუწვდებოდეს ჩვენ ანგარიშებზე და ხვალ დილას რო გავიღვიძოთ და საკუთარი ანგარიშების შესახებ ინფორმაცია, რომელიმე მედია საშუალებაში ვნახოთ, ოფიციალური წყაროდან გასული და არა, ასე ვთქვათ, კანონგარეშე გადინებული, ეს არანაირად გასაკვირი არ უნდა იყოს. ანუ ეს არის საკმაოდ ისე ჩამოყალიბებული თამაშის წესების ნაწილი, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ
სახელმწიფო აუდიტის სამსახური, რომელიც თავისი სპეციფიური მოცემულობით არის სრულიად განსხვავებული ერთეული და მას განსაკუთრებული სტატუსი გააჩნია, პრაქტიკულად მთლიანად არის ჩამოცილებული თავის ძირითად ფუნქციას და ის გადართულია სხვა სხვა სამუშაო შესრულებაზე, რომელსაც ალბათ პოლიტიკური ჟანდარმერიის სტატუსი. ჩვენთან ძალიან ხშირია ამაზე მინუსთაკეთო, ჩვენთან ძალიან ხშირია იმ თემის განხილვა, ვართ ვარო ჩვენ ტოტალიტარული სახელმწიფო და ძირითადად ამ თემების განხილვისას სიტყვის თავისუფლებაზე, შეკრების თავისუფლებაზე და ასე შემდეგ რაღაც სხვადასხვა თავისუფლებებზე კეთდება აქცენტი. ტოტალური კონტროლი და ჩვენ შევთავაზეთ რა არის ტოტალური კონტროლი ადამიანების კერძო ქონებაზე, მათ ანგარიშებზე, არის თუ არა ტოტალიტარული სახელმწიფოს მაჩვენებელი ეს კრიტერიუმი, რომლითაც შეგვიძლია სად შეიძლება ხდებოდეს ესეთი კონტროლი, ვინ რა იშოვა, სად იშოვა და სად დახარჯა, რაც ყველაზე უფრო კაი იშოვა კიდე გასაგებია. ხონდა არც ახლა მე ორიგინალურს არაფერს არ ვიტყვით, თუ მოვიყვანთ უბრალოდ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებს, სადაც საქართველო ჰიბრიდულ რეჟიმებშია შეყვანილი, სადაც პარალელურად ასე ვთქვათ დემოკრატიული წინსვლის გარკვეული ნაბიჯების არსებობს ასეთი ჩავარდნები და სერიოზული უკან დახევები. ბოლო პერიოდის განმავლობაში მიმდინარე წელი ამ შემთხვევაში ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია, ყველაზე ესეთი გამოხატული ფორმით ხდება ამ შემზღუდავი ნორმების მიღება და სასწრაფო წესით ამოქმედება, როდესაც პრაქტიკულად ადამიანების სულ უფრო და უფრო დიდ წრეს უწევს იმ ბადეში მოხვედრა, რომელიც მართლაც ტოტალური კონტროლის განხორციელებას გულისხმობს მათ ფინანსურ დამოუკიდებლობაზე, მათ ფინანსურ ცხოვრებაზე, მათ ეკონომიკურ არსებობაზე. ანუ პრაქტიკულად ყველა ის ტიპის ტრანზაქცია დაწყებული, არ ვიცი, ხელფასის მიღებიდან დამთავრებული სუპერმარკეტში ელემენტარულ საღეჭი რეზინის შესყიდვამდე გადის იმ კონტროლს, რომელსაც ჩვენ შეიძლება ყოველდღიურ რეჟიმში ასე ვერ გრძნობთ, მაგრამ თავისთავად უნდა შევეგუოთ იმას, რომ დღეს საკანონმდებლო ბაზაც კი ქვეყანაში ისეთია შექმნილი, რომ ეს მუდმივი და ტოტალური კონტროლის ქვეშ არის მოქცეული, რაც რასაკვირველი ახლა ძალიან შორია იმ ნორმებისგან, რომლისგანაც თითქოს საქართველო მინისტრაფის იქნება. ჩვენ თითქოს მივეჩვიეთ რაღაც ბოლო წლებში, რომ ხელფასები მეტნაკლებად ლეგალური გახდა საქართველოში. ან პრაქტიკულად ყველა ორგანიზაცია აქვს საბანკო ანგარიში, პლასტიკური ბარათების სერვისი გამითარდა, მეც თქვენს ყველა ჩვენ ხელფასს ვიღებთ პლასტიკური ბარათები, ან აბსოლუტურად ლეგალური საბანკო შემოვლის გზით, ხო? ამ შემთხვევაში ხო ესეთი იქმედება სახელმწიფოს მხრიდან, რამდენად რეალურს ხდისო ისე შავფულზე გადავიდეთ? ანუ მე არ ვიცი მართალი გითხრათ, მე მგონია რომ სახელმწიფოს ასე ვთქვათ თვალის დახუჭვით თუ წახალისებით ეს შავი ფულის სქემა ისედაც მუშაობს ქვეყანაში. მაგალითად შემიძლია მოგეყვანოთ ის შემოსავლების სამსახურის ორდღიანი პრაქტიკულად როგორც გამოვიდა ექსპერიმენტი, როდესაც გაგვიხსნეს ასე ვთქვათ დავალიანებების ნუსხა, ვის რამდენი მართებს სახელმწიფოს. აღმოჩნდა რომ არ არსებობს თურმე ქვეყანაში სამინისტრო შინაგან საქმეთა სამმართველოს სამხარეო ერთეულები თუ ტერიტორიული ერთეულები, რომელსაც ბიუჯეტის დავალიანება არ გააჩნია და იქ საკმაოდ სერიოზული თანხები იყო. რაღაცნაირად მოხერხდა რომ საჯარო დასრულების დეპარტამენტს ბიუჯეტის 5 მილიონი მართებს, რაღაცნაირად მოხერხდა რომ თბილისის სამმართველოს შინაგან საქმეთა მართებს მილიონამდე ლარი, რაღაცნაირად მოხერხდა რომ სახელმწიფო უზრუნველყოფას, შეფოსო სახელმწიფო უზრუნველყოფას, რომელიც პასუხისგებელია სტუმრების მიღება დახვედრაზე და მთელ ამ ოფიციალურ ნაწილზე 12 მილიონ ლარამდე ქონია დავალიანება. რაღაცნაირად რაც ხერხდება რომ ძალიან ბევრ სკოლას რეგიონებში აქვს თურმე სახელმწიფო ბიუჯეტის დავალიანება. ეს იმ დროს შესაძლოა ყველამ კარგად ვიცით, ხო? 1 ლარი რომ გადაუსტეს კერძო სექტორის რომელიმე წარმომადგენელს, შესაძლოა დაუყადოღონ და გავყიდონ ყველაფერი, სანამ ამ ერთხელსაც არ ამოიღებენ. ვინ ტელეკომპანია კავკასია, ხო? 2 ლარის გული. ხო, ანუ ეს კლასიკური მაგალითია. ასე რომ პრინციპში არ არის სავალდებულო მაინდამაინც ეს ფული კონვერტით მოძრაობდეს, ისე რომ აღურიცხავ სისტემაში ხდებოდეს. როდესაც სახელმწიფოს მიდგომებში არსებობს ასეთი შერჩევითი სამართლის თუ შერჩევითი დამოკიდებულების მექანიზმები, როდესაც ან იგივე 2 ლარის გამო შეიძლება გააჩერო ერთი ერთეული, რომელიც კერძო სტრუქტურა, რომელიც ამავე დროს მედია საშუალებაა და განსაკუთრებული ზონა გააჩნია საზოგადოებაში და იმავე დროს სამინისტრო, რომელიც სახელმწიფო ერთეულია და რომელიც წესით სახელმწიფოდან ფინანსდება და გარანტირებული დაფინანსება, რომელიც აუდიტის სამსახურმა დააკუტოს, ისე ახერხებს რაღაცნაირად მილიონობით და ათასობით ლარის დაგროვებას, რომ ეს საერთოდ არც კი ხდება საზოგადოების თუ შესაბამისი მაკონტროლებელი ორგანოების ინტერესების საგანში, ანუ ინტერესების სფეროში. ანუ ეს სწორედ ის საგანია, რომელიც კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ არ არის სავალდებულო მოძრაობდეს კონვერტით შავი ფული და არც მაინდამაინც პლასტიკურ ბარათებზე გადაყვანა იგივე სახელმწიფო სტრუქტურების, არ მიუთითებს იმაზე, რომ იქ რაიმე შავი ბუღალტერიის ელემენტი არ არსებობს. ძალიან დიდი მადლობა, რეზო საყვარიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. სახელმწიფო აუდიტის დღევანდელ განცხადებაზე საუბრს გადაცემის შემდეგ ნაწილშიც განვაგრძობთ. უკვე იურიდიული შეფასებით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი კახა კოჟოლიძე. რეკლამის შემდეგ მატრიცაში.
მადრისაში სახელმწიფო აუდიტის დღევანდელ განცხადებაზე ვსაუბრობთ. ყოფილი კონტროლის პალატა ბიძინა ივანიშვილსა და კახი კალაძეს 2012 წლის განმავლობაში საკუთარი საბანკო ანგარიშებიდან გატანილი თანხების უკან დაბრუნებას მოითხოვს. მადრისაში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი კახა კოჟორიძე. კახა, პირდაპირ კითხო, რა არის თუ არა კონტროლის პალატის დღევანდელი მოთხოვნა აბსურდული? ესეთი ფორმულირებას თუ შეიძლება კანონის მოთხოვნებში და ჩარჩოებში ნამდვილად არჯდება ეს მოთხოვნა. პროლეს ყოველსა კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რა მოითხოვა კონტროლის სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ეს ძველი სახელწოდება. არა უშვებს ეს ის ჩარჩენილი კონსონებაში. დიახ, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა დღეს კახიკალაძე და ბიძინა ივანიშვილის მოთხოვა ორი რამე. პირველი რომ მათ მიერ ანგარიშიდან გატანილი თანხის ხარჯვის შესახებ სრული ინფორმაცია წარადგინა სახელმწიფო აუდიტის სამსახურში და მეორე რეკომენდაციის შემთხვევაში თუ ვერ წარადგენდა ამ ხარჯვის დიახ რეკომენდაცია გაეწია რომ შეეტანათ ეს თანხა უკან. პირველ ყოვლისა აღნიშნოთ რომ არც ერთი და არც მეორე ეს მოთხოვნა კანონმდებლობით გათვალისწინებული არ არის. ანუ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქმიანობას ცხადი არეგულირებს საქართველოს კანონმდებლობა, ისე როგორც ნებისმიერ ადმინისტრაციული ორგანოს საქმიანობას. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს იმაზე, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ძალიან დიდი უფლებამოსილება მიენიჭა ამ კანონის საფუძველზე, აი ეს დიდი უფლებამოსილება, ამ დიდი უფლებამოსილებაშიც ეს უფლებამოსილება არ ჯდება. ანუ ნებისმიერი ადმინისტრაციული ორგანოსთვის კანონით პირდაპირ დაკისრებულ ვალდებულებას წარმოადგენს, რომ მის მიერ განხორციელებული ნებისმიერი მოქმედება, მოთხოვნა, განცხადება, აქტი ეფუძნებოდეს კანონს. კანონიერება არის ნებისმიერი უწყების, საჯარო უწყების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა. და მოცემულ შემთხვევაში მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი, სისმუხლე, რომელიც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ფლეგმოსილებებს ჩამოთვლის, არ შეიცავს ამ ჩამონათვალში ისეთ დებულებას, ისეთ პუნქტს, რომელთაც ვიტყოდით, რომ აი ამის საფუძველზე ნამდვილად ჰქონდა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ასეთი წერილის მიწერა, მიწერის უფლება. ნამდვილად არ ჰქონდა ასეთი. მე მინდა კითხოთ, ბუნდი, ეს დავიწყოთ თვითონ განცხადების განხილვა დავიწყოთ, ხო? დანიშნულების მითითების გარეშე გაიტანეს სოლიდური თანხები. არსებობს რაიმე საბანკო სფეროს კანონმდებლობაში რაიმე მოთხოვნა, რომ თანხა თუ კი თქვათ ის დიდია, რაც თავურა ნიშნავს ეს სიტყვა, ხო, ესეც ვისთვის დიდია და ვისთვის ცოტა, უნდა მიუთითო დანიშნულება. ესეთი მოთხოვნა არსებობს, მე გამოვხ ჩემი ანგარიშიდან დავუშვათ. როდესაც ხდება თანხი და ანგარიშიდან რაღაც თანხის გადარიცხვა, დანიშნულება მიეთითება ხოლმე იქ, მაგრამ როდესაც პირი, რომლის ასე ვთქვათ ფინანსური რესურსი არ იწოს, ეჭვთა თუნდაც იწოდეს, გააქვს თანხა ანგარიშიდან, კანონმდებლობა არაკისრებს ვალდებულ, აი ვალდებულებას, რომ სადმე მიუთითოს თუ რაში გამოიყენებს ამ თანხას. თუ რომელიმე სამართალდამცა ორგანოს, ეს იქნება პროკურატურა, პოლიცია, ან თუ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს აქვს რაიმე დასაბუთებული ვარაუდი იმისა, რომ ეს თანხა არამიზნობრივად ან კანონის დარღვევით იხარჯებოდა, მაშინ ამის შესახებ უნდა მიეწერა ადრესატებისთვის ინფორმაცია, უნდა ეთქვა, რომ თქვენს მიერ გატანილი თანხა დახარჯულია ამადა მიზნებმა, პოლიტიკური საარჩევნო მიზნებისთვის, და ეს არის უკანონო ხარჯი და გთხოვთ ან რაღაც სანქცია გაეტარებინა, ან ხოლმე ამ შემთხვევაში უნდა მსგავსი მოთხოვნის დაკარგვა. უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევამდე მივდივარ თუ არა ჩვენ ამ შემთხვევაში? არა, უდანაშაულობის პრეზუმცია ნიშნავს იმას, რომ არავინ კანონის და სასამართლო გადაწყვეტილების და განაჩენის საფუძველზე არ უნდა იქნეს დანაშაულად მოხსენიებული, მაგრამ აქ აუდიტის სამსახური ამობს, რომ მე უნდა და მე უნდა დაუმტკიცო აუდიტის სამსახურს, რომ მე ეს ფული არ დამიხარჯავს კანონ საწინააღმდეგოდ, რასაც არ უნდა ნიშნავდეს ეს. ნაცვლად იმისა, რომ თქვა პროკურატურამ თუ ფინანსურმა პოლიციამ თუ ვინ განაგებს ახ ფინანსურ საკითხებს, საერთოდ რატო განაგებს ამას აუდიტი, ეს თალკის თემაა, ხო? ანუ უკანონო ხარჯები ვის ეხება ამ ქვეყანაში? დიახ, აი მოგახსენებთ, ანუ აუდიტის სამსახურის აი ამ განცხადებაში არ იკვეთება, რომ მან იცის, რომ ეს თანხა არამიზნობრივად დაიხარჯა. არა, აუდიტის სამსახური ამბობს, რომ მე არ ვიცი, რაში დაიხარჯა ეს თანხა, მაგრამ მევალება ხარჯვის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა, აქედან გამომდინარე, გთხოვ დამიდასტუროთ, რომ ეს თანხა ნამდვილად გამჭვირვალა და კანონის მოთხოვნათა შესაბამისობით დაიხარჯა. მაგრამ
ცოტათ სწორად აღნიშნეთ თქვენ, რომ ეს არასწორად და კანონის მოთხოვნათა დარღვევით ანაწილებს მტკიცების სტანდარტს. თუ რომელიმე უწყებას ვინმეს მიმართ აქვს გარკვეული კითხვის ნიშანი, რომ მან არასწორი თუ კანონის საქმედება განახორციელა, სწორედ მისი ვალდებულებაა, რომ დაუდასტუროს ეს უკანონობა და არაპირიქით. საქართველოს კონსტიტუციის პირდაპირ და ცალსახა მოთხოვნაა, რომ არავინ, არც ფიზიკური, არც იურიდიული პირი არ არის ვალდებული ადასტუროს თავისი უდანაშაულობა. თუ ვინმე ეჭვი რომელიმე პირის, ასე ვთქვათ, დანაშაულებაში, ეს მის მამა დაამტკიცოს. ანუ ჩვენთან კანონმდებლობა ჩვენთან ითხოვს დამტკიცდეს ადამიანის ბრალი და არა ადამიანმა ამტკიცოს თავისი ბრალი. რა თქმა უნდა, ეს არის კონსტიტუციური მოთხოვნა. ეს მოთხოვნა ვერ ვიტყვით, რომ მხოლოდ სისხლის სამართალზე ვრცელდება, ეს ვრცელდება ადმინისტრაციულ სამართალზეც. ხო, ყველგან. ეს პრეზუმფცია სამართლის ნორმას გულისხმობს. კონსტიტუციური ნორმა და საერთოდ სამართლის მნიშვნელოვანი პრინციპი. მითხა კითხოთ შემდეგ აბზაცში წერია, რომ გაეგზავნა წერილი, ხო, ნუ ამაზე ვსაუბრობ, დაუსაბუთებელი უარი განაცხადდეს. რას ნიშნავს დაუსაბუთებელი უარი ამ შემთხვევაში? რა ტერმინია ეს? იცით რა, როდესაც კითხულობ ესეთი ტიპის განცხადებებს, საქმე არის იმაში, რომ იურისტებს საერთოდ გიყვართ ეს რაღაც ტერმინები ზემოთ. დაუსაბუთებელი ვარაუდი, მაგალითად, ერთ-ერთი. ანუ რას ნიშნავს შემოსული ტერმინია? დაუსაბუთებელი უარი, ანუ არსებობს დასაბუთებული უარი ესეთ ბრიყულ წერილზე, ეს უკვე და არსებობს დაუსაბუთებელი, რა ნიშნავს დაუსაბუთებელი უარი? ნამდვილად ვერ გეტყვით. არსებობს ესეთი ცნობა ინსტიტუციაში. რა თქმა უნდა, დასაბუთება არის იურიდიული ტერმინი, სტადია. დასაბუთებული ვარაუდიც არის იურიდიული ტერმინი. დასაბუთებული ვარაუდი იურისპრუდენციაში განმარტებულია, როგორც იმ გარემოებების, მტკიცებულების და საქმის იმ მასალების და არგუმენტების ერთობლიობას, რომელიც ობიექტურ პირს უქმნის იმის ვარაუდს, რომ ამ ადამიან პირმა დაარღვია ან არ დაარღვია კანონი. არა, ამ შემთხვევაში შენ ახლა სხვა რამეს ვლაპარაკ. მიუვიდა კახი კალაძეს წერილი, სადაც წერია, რომ შენ დახარჯე ამ გამოიტანე შენი ანგარიშიდან რამდენი ფული და დანიშნულება არ მიმითითე. ეხლა მომეცი დოკუმენტურად დადასტურებული ინფორმაცია, რაში დახარჯე ეს ფული. ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება კახი კალაძემ გააგზავნოს უარი, რომელიც ჩაითვლება დასაბუთებულ უარად? იმიტომ რომ დაუსაბუთებული უარი გამოგვიცხადა. ანუ კახაძე უბრალოდ შეიძლება ან ბიჯნევანიშვილმა, ან ორივემ ერთად, ну, если тут вот ერთად გლას გააგზავნო კონტროლის პალატა. უთხრა რა წესებსაც არ გეტყვი, ხო? ეს არის დაუსაბუთებელი უარი. როგორი შეიძლება იყოს დასაბუთებული უარი ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში თუ მათ დაეკისრებოდათ კანონით ხარჯვის დასაბუთების ვალდებულება, მაშინ შესაბამისად უნდა კონტროლის პალატის ეს მითითება გონირული იქნებოდა, რომ უნდა კანონი აკისრებდა ამ ვალდებულებას, არ შეასრულეს და აქედან გამომდინარე მათი პასუხი დაუსაბუთებელია. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ კანონი ამ ვალდებულებას არ ადგენს, შესაბამისად კონტროლის პალატის ეს მითითება ჩემთვის ეს აბსურდული კარგი. ეხა შემდეგი. ორივე ფიზიკურ პირს მიეცა წინადადება დანიშნულების გარეშე, ნუ ეს გავიარეთ უკვე, ნაღდი ფულის სახით გატანილი სოლიდური თანხები დააბრუნონ საკუთარ პირად ანგარიშებზე. რა მიეცა წინადადება ამ შემთხვევაში? კარგია, რომ მითითება არ წერია აქ ამ ბრძანებას. ნუ წინადადება, ანუ შესთავაზ ეს მას, მაგრამ რა ტიპის წინადადებაა? შენ ფული კი გაიტანე, მე რო ფული გავიტანე ანგარიშიდან, მე ხო ის რაღაცაში მჭირდებოდა. თუ არ მჭირდებოდა, შესაბამისად არც გამოვს დევს თავისთვის. რომც არ მჭირდებოდეს, მე შემილა თანხა გავიტანო და შევინახო უჯრაში. მჭირდებოდა, რომ უჯრაში მედოს რა. მჭირდებოდა, მე ძალიან ფართო გაგები თქმარო, ფაქტში მჭირდებოდა სიამონებს, რომ ბალიშის ქვეშ მიდეს და მუთაკაში. არანაირი პრობლემა არ არის, არც ერთი კანონი არ მაკისრებს ვალდებულებას, რომ თანხა მიუხედავად იმისა, რა მიზნები მაქვს, მე მაქვს თუ არა პოლიტიკური თუ საარჩევნო მიზნები, არც ერთი კანონი არ აკისრებს არავის, რომ თანხა მაინც და მაინც ანგარიშზე ედოს და არა მუთაკაში. ამის ვალდებულება უბრალოდ არ არსებობს და შესაბამისად ეს წინადადება მოკლებულია ყოველგვარ სამართლებრივ საფუძველზე და უბრალოდ გაუგებარი და მართლაც აბსურდულია, იმიტომ რომ ნამდვილად ყოველგვარი სამართლებრივი საფუძველი აქვს გამოცლილი ამას და სხვათა შორის ის აღსანიშნავია, რომ ჩვენ თავიდან ვსაუბრობდით კანონის მიერ ვალდებულებას და კონტროლის პალატის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის აი წერილებში და არც საჯარო განცხადებაში არ არის მითითებული ის სამართლებრივი საფუძველი, რომლის საფუძველზეც კახი კალაძეს და ბიძინევანიშვილს გაუგზავნეს ეს მოთხოვნა და რის საფუძველზე მოქმედებდნენ. და შესაბამისად სწორედ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარღვევა, რომ ანუ ეხა ჩვენ გვაქვს განცხადება, რომელიც კონტროლის პალატამ გასცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა, გაუგზავნა ორ ადამიანს. ეს წერილი შედგება სამი აბზაცისგან, სულ, ხო? სამი აბზაცი არის აბსურდული თავის შინაარსში.
დიახ, ნამდვილად კანონის მოთხოვნებს არ შეესაბამება. კარგი, რა სანქციები შეიძლება დაეკისროს ამ ორ ადამიანს? იდეაში თუ ვერანაირი სანქცია ვერ დაეკისრება, იმიტომ რომ ასეთი ნორმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არსებობს საქართველოს კანონმდებლობაში, რომელიც აღნიშნული მოთხოვნის თუ წინანდების არ შესრულების შემდეგ ამოქმედდება და რაიმე სანქციას გაითვალისწინებს. თქვენ გამორიცხავთ რომ თქვა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გამოიყენოს თქვა ეს არის დაუსაბუთ, ანუ კანონზე გასაგებია რომ აპელირებას ვერ მოახდენს ამ შემთხვევაში, არ არის კანონი, მაგრამ არის დაუსაბუთებელი ხარჯები, რადგან ისინი არიან როგორც წერია პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირები და აკისოს თქვა ხუთმაგი ოდენობის ჯარიმის გადახდა. მე როგორც იურისტი ამას გამორიცხავ, მაგრამ როგორც ადამიანი რომელიც მიმდინარე მოვლენებს თვალს ადევნებს, ამ შესაძლებლობას უშვებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვა შემთხვევაც არსებობს, როდესაც ძალიან ბევრი იურისტი ფიქრობდა, რომ ეს კანონის ფარგლებს გაცილებული ქმედება ექნებოდა, თუმცა განხორციელებულა. აი ამ რეალობის გათვალისწინებით შესაძლებელია ეს მოხდეს, მაგრამ იურდიულად უბრალოდ არ არსებობს ეს ნორმა და კანონის არ არსებობის საფუძველზე რაიმე სანქციის დაკისრება ყოველგვარი, რა ვიცი, და ისეთ და. მე მიგაკითხოთ კიდე ერთ განცხადებაზე, რომელიც დღესვე იგივე აუდიტის სამსახურმა გააკეთა, რადგან ამაზე თავს საუბრობთ, მათ განცხადეს, რომ პოლიტიკური პარტიების დაფინანსების 90% არაკანონიერი იყო. თუ ის ეს განცხადება გამოიყენეს. ფინანსები, ანუ პრაქტიკულად სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა რაღაც თავის ფუნქციები დაკარგა და მიიღო საერთოდ ვისავალია ასეთი რაღაცების კონტროლი? ეს არის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ფუნქცია თუ ფინანსური პოლიციის თუ პროკურატურის? როგორ არის ეს ამბავი? სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ნამდვილად ავალია დღევანდელი კანონმდებლობის საფუძველზე საარჩევნო ხარჯების გამჭვირვალობის უზრუნველყოფა, მაგრამ თუმცა აქ არ არის საარჩევნო ხარჯებზე ლაპარაკი, არ არის დასაბუთებული. მითითება არის მაგაზე, მითითება არის, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს ის, რაც კანონში წერია და მე აი ტელემაყურებლის თუ იყოს კიდევ ერთხელ გასაგები, თქვენის ნებართვით კანონის იმუხლს წავიკითხავ, სადაც მითითებულია რომ აი ამ მუხლითო და საუბარია იმ მუხლზე, რომელიც აუდიტის სამსახურის წერილებში მითითებული, განსაზღვრული პირების მიმართ შეზღუდვები გავრცელდება მხოლოდ იმ ქმედებებზე, რომლებიც უკავშირდება პოლიტიკური და საარჩევნო მიზნებისათვის ფინანსური ან სხვა მატერიალური ან არამატერიალური რესურსის გამოყენებას. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ეს პირები ხარჯავდნენ ამ თანხას პოლიტიკური თუ საარჩევნო მიზნით, მაშინ კი ბატონო, მათ შეიძლება რაღაც გარკვეული სანქციები გავცადდეს, მაგრამ თუ ასეც ადგილი არ ქონია, მაშინ არავის არ აქვს. ეს პირდაპირ წერია სხვათა შორის, რომ შეზღუდები არ ვრცელდება ეკონომიკურ სამეწარმეო საქმიანობაზე, საკუთრების უფლებაზე, სხვა კერძო სამართლებრივ უფლებებსა და თავისუფლებებზე. ამაზე არ ვრცელდება. დაუშვათ, კახკალაძემ აიღო თანხა და იყიდა რაღაცა ნიუთი ან რაღაცაში დახარჯა. ამაზე მას ვერავინ საყურეები ძვირად ღირებული, აბსოლუტურად ვერავინ ვერ მიედავება, მიუხედავთ იმისა მას რა პოლიტიკური თუ რაღაც მიზნები აქვს. ეს არის გამორიცხული და კანონმდებლობა ამას არ ითვალისწინებს. ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი კახა კოჯოვიძე იყო ჩვენი სტუმარი. ესე იგი დავწუნდით, რომ კონტროლის პალატის წერილი არის უბრალოდ აბსურდული. არა, უბრალოდ რომ თქვას კახკალაძემ ან ბიზნეს ეგონიშვილმა, რომ კი, ნუ ცხადია რომ მათ ეს თანხა როგორც კონტროლის პალატაში გატანილი აქვს, მაგრამ არ გამომიყენებია, ძალიან მარტივად რომ თქვას, რომ არ გამომიყენებია არც საარჩევნო, არც პოლიტიკური მიზნებისთვის. მე მგონი აი მე დამთავრდება ყველაფერი, იმიტომ რომ არ აქვს აუდიტის სამსახურს აი მე მტკიცებულება, რომელიც საწინააღმდეგოს დაადასტურებს. შესაძლოა ამის დაადასტურება კი სწორედ მისი ვალდებულებაა კანონში. შესაძლოა ეს უბრალოდ რაღაც გარკვეულწლად, ესე ვთქვა, PR-სლა იყო იმის საჩვენებლად ხალხისთვის. საქართველოში მდიდრები არ უყვართ, გასა 5 მილიონი, მეორე 3 მილიონი გამოიტანა. შესაძლოა ესეთი ცენზურები. დიდი მადლობა კახა. გალობათ ხენ. განცემის შემდეგ ნაწილში კი კიდევ ერთი ახლად შექმნილი ორგანიზაციის შესახებ. თბილისში დღეს უფლება დამცველთა გაერთიანება დაფუძნდა. მატრიცაში გაერთიანების ხელმძღვანელი ნიკოლოზ მჟავანიძე. რეკლამის შემდეგ. თბილისში დღეს ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია უფლება დამცველთა გაერთიანება დაფუძნდა. საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრები დაკომპლექტებული ორგანიზაციის თავი ამოცანები მოსახლეობის სამართლებრივი ცნობიერების ამაღლების ხელშეწყობა, დემოკრატიული პრინციპების დანერგვა და საქართველოს კონსტიტუციით გათვალისწინებული ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაცვა. მატრიცაში უფლებათა დამცველთა გაერთიანების ხელმძღვანელი ნიკოლოზ მჟავანაძე.
საღამშიდობისენი გამალობა მოგზაურებისთვის. თითქოს ბევრი ყავს უფლებადამცველთა ორგანიზაციები საქართველოში. რა საჭიროება იყო კიდევ ერთი ახალი ორგანიზაციის შექმნა? ძველებიც უბრალოდ მუშაობენ? არა, რა თქმა უნდა, მუშაობენ ნორმალურად, მაგრამ საქმე იმაში გახლავთ, რომ დღეს ქვეყანაში იმდენად ძიმე მდგომარეობა ამ კუთხით, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ წულ შევიტანთ ამ პრობლემების გადაჭრაში, იმიტომ რომ დღეს რეალურად პოლიციური ქვეყანა, ყველა კუთხით ირღვევა ადამიანის უფლებები. ჩვენ 20-კაციანი გუნდი ვართ ამ ეტაპზე შექმნილი, ეს არის საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრებისგან შექმნილი გუნდი, რომელიც უფასო იურიდიულ კონსულტაციას გაუწევს მოსახლეობას, აგრეთვე დახმარებას გაუწევს მას ადმინისტრაციულ ორგანოებში, სამართალდამცავ სტრუქტურებში, სასამართლოში და ჩვენ გავითვალისწინებთ რა მათ სოციალურ მდგომარეობას უფასოდ დავეხმარებით და ვფიქრობ, რომ ჩვენ სიტყვას ვიტყვით, ვინაიდან ვფიქრობთ, რომ დღეს არ არის ამოწურული ეს ნიშა და აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანი სწორედ ეს გახლავთ, რომ ბევრი პრობლემაა უფლებათა დაცვის თვალსაზრისით თქვენ ვწერთ. უფრო კონკრეტულად ვთქვით, აი რაში ხედავთ თქვენ თავ პრობლემას? რომელია ის საკითხები, რომლებზეც ნუ თქვენი ორგანიზაცია გააკეთებს ძირითად აქცენტებს თავის თავ და რომელი რომელ პრობლემას გამოყოფთი თქვენ? რა არის მთავარი პრობლემა უფლებათა დაცვის თვალსაზრისით? აი ხა ბოლო მაგალითი მინდა გითხრათ, ხა სანამ სტუდია შემოვიდოდი, ჩვენთან უკვე შემოვიდა ზარები, იმიტომ რომ ოდესაც გავცელდა ეს ინფორმაციები, რომ ჩვენ დავფუძდით და ჩვენ ველოდით კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენ გარკვეული დობა გვაქვს პირადად, მე ხა ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელი, ხშირად მოდიოდა მოქალაქეები და გვთხოვდნენ დახმარება სამწუხაროდ ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ეგიდით შეუძლებელი იყო ადამიანის უფლებების კუთხით მუშაობა. გამომდინარე დავარსეთ ეს ორგანიზაცია და ყველა არც ერთი სფერო არ დარჩენილა სადაც პრობლემა არ იყოს და აი ხა ბოლო მაგალითს გეტყვით, თელაში მოხდა ტოტალური გაშვება სამსახურიდან ადამიანებისა იმ კუთხით, რომ იქ არის დანიშნული არცოშვილი, ეს არის ყოფილი მაღალჩინოსანი ხელისუფლებისა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და მინდა ჩვენ ამასთან დაკავშირებით კონკრეტულ ფაქტებს დავდებთ. ანუ სამსახურში იქნა მიყვანილი, ესე იგი, ის ხალხი, ვინც გაუშვა ახალაიამ და როგორც ჩანს ეშინიათ ამ ყოფილი მაღალჩინოსნების, პოლიციელების და რეალურად დასაქმებული იქნა ყოფილი პოლიციელები იმ ხალხის ნაცვლად, რომლებიც რეალურად იქ 25-20 წლიანი სტაჟი ჰქონდათ თელაში. და პოლიცია, ეს ხა ვანო მერაბიშვილის კადრები გაუშვეს, როგორც ჩანს ვანო მერაბიშვილმა ამ ხელისუფლების თვალში დაკარგა ნდობა და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ბევრი გაუშვეს და ფაქტურად თლიანად შეიცვალა კონტინგენტი შინაგან საქმეთა სამინისტროში, ახალაიამს თავისი კადრები მოიყვანა და ეს კადრების აკუმულირება ხდება ზოგ სამინისტროში, გადაიყვანეს განათლებაში, ზოგი აი თელაში და უამრავი ხალხი იქნა გაშვებული. ჩვენ ამ თემით დამინტერესდით და გვითხრეს, რომ რეალურად ბევრს გაუჩნდა სურვილი, მაგალითად, რომ პროტესტი, ანუ გადაზრდილიყო სამართლებრივი ბრძოლაში და დაეწყოთ ბრძოლა ამ კუთხით და დაურეკეს თელასის მაღალჩინოსნებმა და უთხრეს, რომ ჩვენ ამოგიწევთ იმ კორუფციულ გარიგებებს, რომლებშიც თქვენ იყავით ჩარეთული და რეალურად გირჩევნიათ გაჩუმდეთ, ვიდრე მიბრძოლოთ სამსახურში დაბრუნებაზე. ეს არის ყოვლად წარმოუდგენელი ფაქტი. ეხლა თქვენ კარგად მოგეხსენებათ, დანიშნეს დასაქმების მინისტრი ტრაპაიძე და როგორც ჩანს, ეს ტრაპაიძე ამ მეთოდით აპირებს ხალხის დასაქმებას, რეალურად უშვებენ ხალხს და თავიანთვის სასურველ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს, ყოფილ პოლიციელებს, რომლებიც გარკვეულწილად იქ რაღაც კონფლიქტი მოხდა ერთმანეთში თუ რაღაც ვერ გუებიან, ის ხალხი ინიშნება. ეს არის ყოვლად წარმოუდგენელი ფაქტი და ჩვენ ვართხილებთ ხელისუფლებას, რომ თითეული უკანონოდ განთავისუფლებული ადამიანის ინტერესებს დავიცავთ შესაბამის უწყებებში. თითეული ადამიანის, ანუ სფეროების მიღრე განათლება, ჯანდაცვა, აგრეთვე იმ ხალხის ინტერესებს დავიცავთ, ვინც გარკვეულწილად აი ამ ხნის მანძილზე თქვენ კარგად მოგეხსენებათ, საპროცესო შეთანხმებები როდესაც იდებოდა, ჩვენ ახლა უახლოეს ხანში გვექნება ინიციატივით გამოვალთ, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა თავიანთ სამოქმედო პროგრამებში აუცილებლად გაითვალისწინოს ის ფაქტი, რომ 2003 წლიდან 2012 წლამდე საქართველოში როგორ ხდებოდა საპროცესო შეთანხმებების გაფორმება. ანუ რეალურად საუბარი არის, ესე იგი, პირობითი მჯავრიდან განთავისუფლებაზე, არის უკანონო პატიმრების განთავისუფლებაზე, მაგრამ არ არის საუბარი საპროცესო შეთანხმებების გადახედვაზე. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება ზოგს უკვე გაუქარწყლა ეს ნასამართლო. რა ხდება? ანუ აქ რა ხდება? ადამიანებს თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რეალურად არავითარი დანაშაული არ მიუძღვიდათ, მაგრამ ეუბნებოდნენ, გამიფორმებ საპროცესო შეთანხმებას, გადაიხდი ბიუჯეტში თანხას და წახვალ სახლში, მაგრამ ეს
საპროცესო შეთანხმებების 80% სწორედ აი ესე გაფორმდა. რეალურად ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ღირსება ხალხს. Სწორედ ამიტომ შეიქმნა ჩვენი ორგანიზაცია, რომ ჩვენ გვინდა რომ დაუბრუნოთ და ჩვენი წვლილი შევიტანოთ მოსახლეობისათვის ღირსების დაბრუნებაში. ვინაიდან არ შეიძლება, მესმის ძალიან დიდი ტვირთია, ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, აი ამ საპროცესო შეთანხმებების გადახედვა საკმაოდ რთული საკითხია. ეხლა ჩვენ ავიწყოთ რა რაოდენობაზე არის ლაბარი? ეს საკმაოდ ფაქტიურად დღეს საქმეების, ანუ სისხლის სამართლის საქმეების სტატისტიკურად რომ ავიღოთ 80% საპროცესო შეთანხმებებით თავდება, მაგრამ აქ ეხლა ზოგი ყველას არ უშვებს ციხიდან იკარის ჟურნალის შემცირებაზე საუბარი და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ადამიანი რომელიც 60 წელი ემსახურა სახელმწიფოს და ჩვენ გამოვაბუნძულეთ სამსახურიდან და საპროცესო შეთანხმებით ნასამართლობაც მივაკარეთ ჩუბზე. ეს არ არის სწორი გადაწყვეტილება და დღეს საზოგადოებაში იმიტომაც არის საერთი განწყობილება რომ უსამართლობა მაღაშფოთა ხალხი და რამდენად გაჭირვება. ნიკა რა მინდა კითხოთ? და აქედან გამომდინარე ჩვენ აუცილებლად უახლოეს ხანში ჩავატარებთ პრესკონფერენციას და ვითხოვთ ყველა ჯანსაღი პოლიტიკური ძალისაგან, რომ როდესაც ისინი მოვლენ ხელისუფლებაში, შედგეს ისეთი დობით აღჭურვილი კომისიები, კომისია, რომ სადაც შევა ეს მოსამართლეები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ეს ერთი და ორი თვის საქმე არ არის, ამას შეიძლება ერთი წელი და მეტი ხანით დაჭirdეს, რომ აი ეს გადაიხედოს. მესმის აქ დგება საკითხი, რომ ეხა ეს ადამიანი ვის საქმეს გადაიხედება და სიტყვაზე ის საპროცესო შეთანხმებაც გარკვეულწილად გადაიხედება, იქ შეიძლება მოთხოვნილი იქნას იქ ანუ უკანონოდ თანხის დაბრუნება, ცოტა თული საკითხია, მაგრამ ჩვენ თუ გვინა სამართლიანობის აღდგენა, მოსახლეობისთვის ღირსების დაბრუნება, ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს ხალხი ვინც დღეს აღშფოთებულია და იქ მრავალრიცხოვან მიტინგებზე გამოდის, სწორედ იმას ითხოვს, რომ დაუბრუნდეთ ღირსება და მარტო უკანონო პრატიმრების განთავისუფლებით და აგრეთვე პირობითი მსჯავრის განთავისუფლებით არ შემოიფარგლება მოსახლეობის მოთხოვნა და ამის თავობაზე არსად არ ყოფილა დაფიქსირებული და მე ვიცი ადამიანების რომლებსაც სახელმწიფო ჩინოვნიკებიც იყო ეს ყოფილი რომ აი ესეთი რაღაცა გაუკეთეთ და თქვენ ალბათ გახსოვთ რომ გეგმა ქონდათ ამათ სპეციალურად რომ ადამიანად სახელმწიფო ჩინოვნიკების გაბუჭების რომ შემდგომში ეთქვათ რომ აი ჩვენ ჩვენიანებსაც არ ვიტობ და ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ყოფილ სახელმწიფო ჩინოვნიკებსაც, ჩვეულებრივ ადამიანებსაც ის ღირსების შეგრძნება, ვინაიდან არ შეიძლება ეს ესე შერჩეთ ყველა. ნიკა, თქვენ საუბრობთ ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში. თუ ხელისუფლება არ შეიცვალა, გამოდის რომ თქვენი ორგანიზაციის მუშაობა ფუჭია. რეალურად სასამართლოში მეეჭვება, რომ თქვენ ეს პროცესები მოიწონეს. არ არის ესე თვათ, იმიტომ რომ ჩვენ აი სხვათაშორის გვინა რომ ეს სტერეოტიპი დავამსხვრიოთ, რომ ამათ ამ ზოლას რა აზრი აქვს, მაინც ისევლა ესე დამთავრდება. ისეთ როდესაც არის მოსახლეობის ტკიცე განწყობილება, ყოველთვის შეიძლება შედეგი იქნას მიწეული, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩვენ თუ კი ესეთი საკითხით მიუდგებით, მაშინ არც ქუჩაში უნდა გამოვიდეთ და ვიფიქრებთ, რომ აი მაინც გააყალბებენ არჩევნებს, ხო? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხელისუფლების ჩვენ იმიტომ მოუწოდებთ ამ ოპოზიციო პარტიებს, იმიტომ რომ ეხა ხელისუფლების დარჩენის შემთხვევაში სხვათაშორის ამ ხელისუფლებასაც მოქმედ ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ გადახედოს საპროცესო შეთანხმებას. ნაკლები იმედი გვაქვს ეს რომ მოხდება, მაგრამ ეს ყველა პოლიტიკურ ძალას გაეგზავნება ჩვენი ეს მესიჯი და აქედან გამომდინარე ჩვენ იმედი გვაქვს ისეთ რაშია საქმე. ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე მე პირადად გეუბნებით, რომ ყოველთვის კი ხშირად ხდება, რომ ეს სტრასბურგის საქმეები იჭიმება წლობით, მაგრამ მაინც ყოველთვის აქვს ბრძოლა სამართლიანობისათვის აზრი, მე ესე ვფიქრობ. მინდა გითხოთ იმ ხალხის შესახებ, ვინც თქვენთან ერთად არის ამ ორგანიზაციაში, არის ადვოკატთა ასოციაციის წევრები, უმეტესობა როგორც მე მომხდი. დიახ. ვინ არიან თუ ვიცნობთ მათ? ეს არის ხალხი, რომლებიც წლებია მუშაობენ ზოგი ყოფილი მოსამართლეა, ზოგი ყოფილი პროკურატურის თანამშრომელია, ადვოკატია, ცნობადი სახეები შეიძლება არ არის, მაგრამ რეალურად არის ადამიანები, რომლებიც გარკვეულწილად თავიანთი საქმის პროფესიონალები არიან და მე სწორედაც იმიტომ აქ იმედი 20 კაცი არა რატო გეკითხები 20 კაცი ცოტა არ არის ის არა ეს საძაზე თქვენ ისაუბრეთ არა ეს საწყის ეტაპია მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი მოა ეს საწყის ეტაპია იცით რა შეასაქმე ბევრი უფრო მეტიც არის რეალურად არასამთავრობო ორგანიზაციებში წარმოდგენილი და რეალურად მე არ მინახა ჩემ კოლეგებზე რაღაც საყვედური თქვა ცნობიერების ამაღლებაზე და ძირითადად აი ესეთ საკითხებზე მუშაობა ცნობიერების ამაღლება ძალიან კარგია მაგრამ რეალურად ეხა თქვენ თქვით რომ აი ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციები. კი, არის ბევრი არასამთავრობო, მაგრამ იმდენად დიდი პრობლემებია დღეს ქვეყანაში, რომ ვფიქრობთ რომ ის
კონტინგენტი რაც არის წარმოდგენილი შეიძლება ითქვას რომ არ არის საფრთხე. აი ვინ იქნება თქვენი პარტნიორი თქვა ვინ ვინ წარმოგიდგენია თქვენ პარტნიორი და არასამთავრობო ორგანიზაცია. მაგრამ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას მუშაობს და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან ახალგაზრდა ადვოკატებიც არის ესეთი არასამთავრობო ადამიანის უფლებათა ცენტრი რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ემუჩან ანუაშვილს და ეს მткиცე პოზიციაც ყოველთვის ეს ორგანიზაცია აქვს. ჩვენ სხვადასხვა ამ ორგანიზაციებთან კონტაქტები გვაქვს. მე პირადად ახლა ჩემი ყოფილი ახლანდელი ორგანიზაცია ეკოლოგიური სამართლის ცენტრიდან 2500 კაცის ინტერესებს ვიცავთ სტრასბურგის სასამართლოში, ეს ნავთობი, როდესაც ამოიქვანო ეკოლოგიური საქმეთან დაკავშირებით, საკონსტიტუციო არჩეული, ეხა კიკვიდის პარკთან დაკავშირებით, მოგეცენებათ, ანუ სხვადასხვა ერთი რამ აპირება გამოთქვა, ანუ სახალხო დამცველმა ძალიან დიდი გმირობა გამოიჩინა, როდესაც დაუპირდა შინაგან საქმეთა სამინისტროს და უგულავას, ოფიციალურად ადამიანმა მემართლა დაკვირვებული დავრჩი, განაცხადა რომ მოუწოდა უგულავას დასაჯეთის ხალხი მერის მაღალ ჩინოსნები, ვინც რეალურად პარკის გაჩეხვის უფრო ეს არ მართლა ძალიან კარგ გადაწყვეტა. ამიტომ ვიძახი რომ ყოველთვის აქვს ზოლას აზრი. ჩვენ შეიძლება აქ რეალურად ვერაფერს ვერ მიმახსოვთ, მაგრამ აი საერთაშორისო სასამართლოები და მე კიდე ჩვენ თუ ჩვენ მაგალითი არ ვაჩვენეთ თავგანწირვის იმისა რომ ბოლომდე ვიბზოლეთ, ხო? ჩვენ არასდროს მე პირადად მინდა რომ განცხადება გავაკეთო რომ ჩვენ არასდროს პოპულისტური განცხადებით ხოლმე კამერების წინ პოზირებით არ შემოიფარგლებთ. ყველა საქმეს რომელსაც ჩვენ კი მოუკიდებთ ხელს ბოლომდე მივიყვანთ, ვიბრძოლებთ ბოლომდე იმისათვის, რომ სამართლიანობა იქნეს მიღწეული. ერთი კითხვა მოკიდე, რომელიც დღევანდელ ჩვენ საუბარს არ ეხება, მაგრამ თქვენს ეკოლოგიური სამართლის ცენტრს ეხება ამ შემთხვევაში. უბრალოდ ვკითხულობდი დღეს, რომ თქვენი განცხადება იყო თავოსტები, რომ ბათუმის აჭარის სანაპიროზე სერიოზული პრობლემა შეიძლება შეიქმნას ჯანმრთელობის თვალსაზრისით შემთხვევაში. ზმაყურებელი იყო ზაფხულია, აგვისტოა. ისე რომ ზედმეტი პანიკაც არ გამოიწვიოთ, მაგრამ რეალურად რა ინფორმაცია აქვს? მესმის ეხა არასასიამოვნო განცხადება ეხა ადამიანს, რომელიც შეძმოგზია წამოწოლული ბათუმში და გაიგებს ინფორმაციას, რომ თურმე ბათუმისა და ადრის აკვატორიაში წყალი არის დაბიძურებელი, არა ის ეს არასასიამოვნო. ის გააქვს სინჯები არა. რა თქმა უნდა, ჩვენ ეხა ოფიციალურად, როდესაც გავაკეთეთ განცხადება, ეს ყო სინჯები აღებ ული 14 ადგილას ბათუმის ადრის აკვატორიაში, სადაც დაფიქსირდა რომ იმ დასაშვებ ნორმას აზჯე, მაგრამ ქრომი და სპილენძიც არის აღმოჩენილი და ეს ქრომი და სპილენძი აღმოჩენილია იქიდან გამომდინარე რომ ახინჯაურში არის საწარმოები, ეს არის პლასმასის ქიმიური დანადგარებს უშვებს ან შენობებს გამოიყენება და ყველაფერი ეს შეადის და ქრომი და სპილენძი ეხა შარშან მაგალითად ინფექციური დაავადებებით იყო სავსე პაციენტების ავანტყოფებში და ეს ქრომი და სპილენძი ონკოლოგიურ დაავადებებსაც იწვევს და აქედან გამომდინარე საქართველოს ხელისუფლება ვალდებულია რომ მოსახლეობა ჩააყენოს საქმის კურსში და თვითონაც ვერ უარყოფენ ამას. ეს ვიდეო თან ისეთ რა არის 2007 წელს დაიწყეს ამ ბათუმში უბრალოდ ადლიაში გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა. 120 მილიონი ევრო იქნა გამოყოფილი. დღემდე ეს არის გაკეთებული. ეხა ტურისტიკ შლოპანცების და კვერცხების ანახავად ხო არ მიდის? მიდის იქ რომ შავზღვაზე დაისვენოს. ხელისუფლება რომელიც უაზროდ ხარჯავს თანხებს კონცერტებში ჩამოყავს მომღერლები. ხელისუფლების ამბავი გასაგებია. არა, პირველ რიგში ხო არ გირს ბათუმში დასვლა და ასე არა, ბათუმსა და ადლიაში ნამდვილად პრობლემაა. ეხლა მე ამას როდესაც ვაცხადებ, რა თქმა უნდა, ხელთ მაქვს ის სინჯები, რომლებიც იქ ნაღებული, ასეულს ვიდეო კადრები ელემენტარულად ფეკალიები რო ჩადიან, მაგრამ ეხლა რა უნდა გაგიკვირდეს, როდესაც ამ ხელისუფლებისგან, როდესაც ხანძრები არის ელემენტარულად იქ, რა ქვია, ვაშლოვანში და მინისტრი გამოდის და დოს უკრავს ქუთაისში. ეხლა და მე რეგ მიდის იქ მიტინგზე და გამიშვით რაღაცა რა გავაკეთე, ესე რა გააკეთე, შედალოცულო. იწებოდა ყველაფერი ვაშლოვანში დაცულ ტერიტორიაზე და ეს კაცი თვალებს არ უჯერებდი. მე მეგონა ძველი კადრები იყო. რა უკეთესად გამოვიდეს იმას? არა, ხო, მაგრამ ეს კაცი ვერ მიხვდა იმას, რომ რეალურად შოუ ბიზნესში აღარ არის. და თუ ამ შოუ ბიზნესში და იცით რა, ხა მე ჩვენ შეგად ვაკრიტიკებ. ნუ ეგონება, ხა ხაჩიზეს და ხეთაგუს მარტო კრიტიკით შემოიფარგლები ჩვენ. აუცილებლად მათი სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი დადგება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხუთტომიანი საქმე, სადაც შეკრებილია ის დანაშაულებრივი ქმედებები, რაც განხორციელდა გარემოს დაცვის სამინისტროსა და ენერგეტიკის სამინისტროში. ამ მასალებს ჩვენ გადავცეთ სამართალდამცავ სტრუქტურებს და მათ თუ გონიათ რომ შემოიფარგლებიან მხოლოდ იმით რომ ხელისუფლებიდან წავლენ და მორჩება მათი ამბავი, ესე არ იქნება. ისინი აგებენ პასუხ სერიოზულად, იმიტომ რომ გარემოს დაცვის კუთხით მათ შეიძლება სერიოზული დანაშაულებები და ამაზე მათ პასუხი მოეთხოვებათ. მე დიდი მადლობა, დიდი მადლობა ნიკა, როგორც ხედავ, ბევრი საქმის განხილვა მოგიწევს თქვენ ახლა ეს მომავალში, დიდი მადლობა. ერთი ინფორმაცია გადაცემის დასრულებამდე, კოალიცია ქართული ოცნების შემოწირველების ბანკ ქართულს 8 თანამშრომლის, მათ შორის ბანკის პრეზიდენტის ნოდარ ჯავახიშვილის ზანგარიშები და პირადი ქონება დაყადაღებულია. ეს ინფორმაცია მოვიდა სულ ახლახანს.
მან თავის თავად სხვადია რაში წარის საქმეობაც ზედს გასაგებია. მატრიცაკი უკვე მთავრდება დასრულებისთანავე კი ეთერში ვასილ მალაფერიძის კონსილიუმი გავა, რომელშიც დღეს ლანა ღობერიძე და მარინა მოსკელიშვილი მონაწილეობენ. მე ხვალ ამ დაგებში დავებით. ალბათ.